ხილბოსნეულის მაღაზია ხალხით იყო სავსე, საჰელოუინო მეგობრები ძალიან სწრაფად იყიდებოდა. ერთ-ერთი ასეთი დახლის წინ ახალგაზრდა იდგა და გოგრას არჩევდა. ვერ შეამჩნია როგორ მიუახლოვდა ორი გოგონა. გამარჯობა, აბა როგორი გოგრებია? გამარჯობა, რა? ვიცნობთ ერთმანეთს? ჯერ არა, მე ამანდა მქვია, ეს კი ემილია, ჩვენ ერთ კოლეჯში ვსწავლობთ. აა, გასაგებია, მე ჯეკი მქვია. მოკლედ ჯეკ, გვინდა წვეულებაზე დაგვპატიჟოთ, ხვალ, ჩემთან, ყველა უნდა მოვიდეს. ახალგაზრდა ცოტათი დაიბნა, მაგრამ არ შეიმჩნია. ნუ, ბევრი საქმე მაქვს, ფარნები უნდა გავაკეთო. წვეულების შემდეგ შეგიძლია ყველა გოგრა თან წაიღო, რასაც სახლში იპოვი. საერთოდ აღარ გვჭირდება.